Carlos, Muhammad Babadiyo ჩვენ წოდებით მეტმა დავიწყოთ. ეს არის პირველი სოფლიო კრების წმინდა მამათა სენების დღე. ამავე რომ ესაუბროთ აი წმინდა კრების პირველი სოფლიო კრების შესახებ რასაც შეგვიძლია თუ რატო იქნა ის მოწეული და რა განიხილება. ესე იგი პირველი სოფლიო კრება იქნა მოწეული სწორედ იმის გამო რომ ეშმაკმა თავისი ბოროტება მოანთხია ვერ აიტანა ეს შემართება ის სიძლიერე დედა ეკლესიისა და თავისთავად უკვე თავისი დასაყრდენი ძალისგან აი როგორც მანახა არიუსი და როგორც ნახა მაგალითად საბელიუსი მათი მოკავშირეები გადაწყვიტა რომ ერთგვარად მომხარიყო აი ეკლესიის აი შიგნით სწავლებაში რაღაც ხელყოფა ამიტომ ხდება ასეთი რამე ჩემი ხალხო რომ სწორედ სანამდე სოფლიო კრება გაიმართებოდა მანამდე თქვენ კარგად მოგესინებათ სანამდე სახელმწიფო რელიგიაც კი გამოცხადდებოდა იყო მასიურად ქრისტიანთა დევნა რომელმაც პირიქით არა მარტო ეკლესიის სისუსტე არამედ ეკლესიის სიძლიერე გამოიწვია ეკლესიაში სწორედ იშვა ისეთი დიდი სიწმინდეები როგორც იყო ჩვენი დიდი მოწამეები წმინდა გიორგი თუსვები და შემდეგ ღვთის განგებით ღვთისნებით მოხდა სწორედ აი წმინდა მამათა ლოცვის შედეგად უკვე ქრისტიანთა ერთგვარი დევნათა შეჩერება რამეთო გამოცხადდა უკვე სახელმწიფო რელიგიად სადაც იქნა დაარსებული ახალი აი კონსტანტინოპოლი ახალი რომა წოდებული და სწორედ კონსტანტინე დიდი რომელიც არის პირველი ქრისტიანი მეფე დედამიწაზე და ძალიან ძლიერი აი სახელი მან მოიპოვა სწორედ ახალი ბიზანტია ახალმა რომა როდესაც მათმა ღვთის მადლით ღვთის ძალით მოახერხა დიდი იმპერიის სპარსეთის გამარჯვება და შემდგომ პერიოდში სწორედ უკვე მოხდა ასეთი რამე რომ უკვე ეშმაკმა თავისი აი ეს პროცესები მოანთხია როგორც ხო არიოზი მაგალითად თავისი დამახინჯებული სწავლებით რომ იესო ქრისტე არ არის მეთე რომელიც ძალიან გავს დღეს რასელისტების გადაგებას და როგორც ქმნილება ისე განიხილავდა ქრისტეს და ეს პიროვნება რომელიც იყო არა უბრალო ერის ადამიანი არამედ პროტოპრესვიტერი და რომელშიდაც შემდგომ ეს პროცესი მოხდა უკვე ალექსანდრიიდან უკვე თითქმის მოედო მთელ ტერიტორიას იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი ერთგვარი გამრაშია თქდა ეკლესიაში მე ამას გამოყვეთ ზოგიერთი თვითონ მდელმთავრებიც და შემდგომ პერიოდში უკვე ძალიან ბევრი მდელმსახურნიც და ესეთი პერიოდიც იყო შემდგომში მიუხედავად იმისა რომ თუნდაც სოფლიო კრება იქნა მოწეული და დამხობილი იქნა არიოსვალებრობა რომ მაგალითად აი ეს წერია მაგალითად როდესაც კონსტანტინოპოლის პატრიარქი იქნა გრიგოლი ღვთისმეტყველი არჩეული ფაქტურად მთელი თითქმის კონსტანტინოპოლი ერთგვარად არიოზელებს იმხელა დიდი მძაფრი საკუთრივ ცვალებულობა იქნა მათ რაში იყო ესე იგი თავარი მეთვი მისი რომ ეს იყო ერთგვარად სისუსტე ადამიანთა განათლებისა სწორედ ეს იყო ერთ-ერთი გამოწვეული იმ პერიოდიდან რომ ადამიანებს უკვე არ ესმოდათ მესიის მოვლენებისა მისი მისიისა და ამიტომ პერმაც ერთგვარად ასე ისარგო მაგრამ მეორე მხარეში მოხდა დადებით ის რომ
სოფლიო კრებამ მოგცა ჩვენ ისეთი დადგენილებები, ისეთი ყველაზე დიდი სიძლიერე ასე თელი ხერხემალი ჩვენი დედა ეკლესიისა, რასაც ეწოდება მრწამსი. რამე თუ სწორედ პირველ კრებაზე იქნა მრწამსი მიღებული, პირველ სოფლიო კრებაზე იქნა დამხობილი არიოზის წვალებულობა და საბელიოსის, იმიტომ რომ ამასთან ერთად იყო მეორე უკიდურესობა საბელიოსი, რომელიც უდევდა სამებას. ესე იგი, ეს როგორ უნდა გაიგოთ, იცით თქვენ, როგორც ხეს ისევე რასილისებს გააჩნიოს, სულს არ აღიარებენ ადამიანში და სული, სხეული და სამშვენელი გონიათ ერთი და იგივე. ასეთია რომ სამებაში მამა, დედა, სულიწმინდას ჰიპოსტაზურ ურთიერთობას მათში უარყოფენ. ამიტომ სოფლიო კრებაზე სწორედ ერთ-ერთი პირველი უძლიერესი ხადაგებელი ძალიან დიდი მამები იყვნენ სოფლიო კრებას კეთით. სპირიდონი იყო, წმინდა ნიკოლოზის იყო ძალიან და განსაკუთრებით იყო ზავნილი ალექსანდრიიდან ათანასე ალექსანდრიელი დიაკონი ადამიანი. რომ პატრიარქმა ის გამოუშვა მისი როგორც წარმომადგენელი, როგორც პატრიარქის სიტყვის ამტარა ესე იგი როგორც ესე იგი სოფლიო კრებაზე როგორც ეკლესიის წარმომადგენელი და მას ჰქონდა სრული უფლება რომ ეკლესიის საქმით ელაპარაკა და დიდი ნდობის ფაქტორი ჰქონდა წმინდა ათანასეს. და ათანასე იყო ძალიან ძლიერი მხურვალე ხადაგებელი, ძალიან ძლიერი სწორედ არგუმენტები მოქონდა წმინდა წერილიდან არიოზის დასამხობა და სწორედ ერთ-ერთი დიდი წვლილი სხვა წმინდანებთან ერთად მიუძღვის წმინდა ათანასეს და ეს კრება იქნა ნიკიაში მოწვეული და 325 წელი იყო თვალსები და იყო 318 მამა. სწორედ მე ასე ახსოვს და განსაკუთრებით ჩვენთვის ქართულთათვის ერთგვარი გასახარებელი ფაქტორი ის არის კიდევ რომ აი ამ კრებაზე მონაწილეობას ღებულობდა საქართველოს წარმომადგენლებს, ესე იგი ჩვენი დასავლეთ საქართველოს ანუ სტრატოფილე იყო ასეთი ბიჭუდის ეპისკოპოსი სტრატოფილე და ღებულობდა მონაწილეობას ამ სოფლიო კრებაზე და ეს ნიშანი და დასტურია იმის რომ ჩვენთან ეკლესია არსებობდა აი დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებით მარტო დასავლეთ კი არა, აღმოსავლეთ, მაგრამ განსაკუთრებით ეს ნიშნავს რომ ჯერ კიდევ ქართლის მოქცევამდე აი ხდება ეს პროცესი, რომ ჩვენი აი სამნული საქართველოს იყო სტრატოფილე. ამიტომ ყველაზე დიდი ყურადღება იქნა გამახვილებული ერთ-ერთ სიტყვაზე, რომელსაც დღესაც ერთგვარად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესა წამში სიტყვა ჰომეოსიოს, რომელიც ზოგიერთები აი თავისებურად თარგმნიან, ზოგი ენათმეცნიერები, ზოგი აი ესე თარგმნიან, ზოგი ესე თარგმნიან. გონიათ რომ ჰომეოსიოს, ესე იგი ეს იყო ძველი ბერძნული სიტყვიდან აღებული სიტყვა, რომელიც ერთგვარად ნიშნავდა მსგავს, მიმსგავსებას. მაგრამ მამება მაინც მისია როგორც მიმსგავსებული სახე არ მიიღეთ, ანუ თანაარსი მამისა. რამე თუ ჰომეოსიოსი ეს იყო მრავლობითი პირის გამომხატველი ტერმინი. და არის ეს მრავლობითი პირის, იმიტომ რომ მონოუსიოსი ეს არის მხოლობითი პირის გამომხატველი ტერმინი. მონო და უსიოს არსი. ხო და ამიტომ სოფლიო კრებაზე იქნა მიღებული სწორედ ჰომეოსიოს, რომელსაც კონსტანტინე დიდებმა სწორედ აი ამ ტრაქტატს მოაწერა ხელი, სადაც განსაკუთრებით ყველაზე წინ წამოწინა ეს სიტყვა. და რა შემდგომარეობს ეს, რომ სიტყვათან არსით. უკვე მახვილი ჩაეცვა როგორც არიოზის წვალებლობას, იმიტომ რომ ეს უკვე თავისთავად დაემხო იმის გამო, რომ მამის თანაარსია ძე. ესე იგი მამის იგიური მსგავსი მამისა. ხოლო მეორე ეს არის საბელიოსი, ამიტომ ზოგიერთ ხელნაწერებში ნახოთ იმ ენათმეცნიერებისა, რომლებიც ამაგათ მაიარაკოს ნაშრომში ნახება, მაგათაც ასეთაცა, რომ აი ესეთ ამოუწერიათ, რომ სიტყვაო
ერთ არსიო არ მიიღენო წმინდა მამებმაო იმის გამო რამე თუ ელანდებოდათო მათო არიოზის იმის საბელიოსის წვალებულობა კი არა ელანდებათ მამებს არამედ მამებმა არ მიიღენ რამე თუ სწორედ საბელიოსის წვალებულობაც ერთგვარად იყო რომ აიგივებდა ჰიპოსტაზურ პროცესშიდაც უკვე და არა ღვთაებაზე იყო საუბარი თუ ჰიპოსტაზური პროცესი იმიტომ რომ აქ განიხილებოდა ძალკე მამისა ძისა და განიხილებოდა წარში სულიწმინდის შესახებ და ამიტომ მამებმა არამც არა ერთ არსის არამედ თანაარსის აი გამახვილება აი და სწორი აზროვნებად აი სწორედ განიხილებდა სწორედ ბერძნული სიტყვაც თარგმანობა სწორად თუ მიიღებს ადამიანი არის ეს იმიტომ რომ მე მქონდა ზოგიერთ მამამთან ესე იგი საუბარი რაღაც ამის საკითხზე და რატომაც ვითომდაც უნდა რომ გაიგივო რომ ერთ არსი და თანაარსი არის ერთაიგივე ეს ყოველად მიუღებელი იმიტომ რომ ამას არა ჩემი აზრიდან გამომდინარეა ჩემი თქმა არამედ ამას ბრძანებს გიორგი თაწმინდელი და ძალიან ბევრი დიდი მამები რომლებიც კონკრეტულად ხაზგასმით ესე იგი გამგვიმართავენ რომ ერთ არსი და თანაარსი არამც არ არის იგივე იმიტომ რომ სადაც კონტექსტში იხმარება მაგალითად და განიხილება დაუშვათ მამის ძის და სულიწმინდის შესახებ რო ის არის ღმერთი რო ჩვენ წამოვწევთ მის ღვთაებას როგორც არის მამა ღმერთი ისე ძე და ისე სულიწმინდა აი ამ შემთხვევაში არამც არ შეიძლება თქვა სიტყვა თანაარსი იმიტომ რომ აქ უნდა მიუთითო რომ ბუნებით არის არსი ბუნებაზე ღვთაებრივი ბუნებით არის ის ერთა იგივე ანუ ამიტომ მიყვება ერთ არსი დიდებაში და ერთ არსო სამებაო მაგრამ სადაც განიხილება მამის პირი როგორ ღვთაებაში ძისა და სულიწმინდისა აი როგორც ჩვენთან სადაც განიხილება სულისა სამშვენივრისა და სხეულისა და გინდა რომ ადამიანს წარმოუჩინო რომ სული სხვა და სხეული სხვა არის და სამშვენივრული სხვა არის მაშინ აი ამ პროცესში არამც ერთი და იგივური სმარშილი იმიტომ რომ ერთი და იგივური არა სულ და სამშვენივრული ერთი და იგივური არა სხეული და დაუშვათ სამშვენივრული ან და პირი სულ და სხეული ასე არის რომ ერთი და იგივური არამც არა მამა და ძე იმიტომ რომ ძეს ჰიპოსტაზი ქრისტოლოგიური კუთხით არის რთული ჰიპოსტაზის შემადგენელი იმიტომ რომ მან კაცური ბუნება მიიღო თავის თავში და მიუხედავად იმისა რომ თუნდაც სამებაშიდაც განკაცებამდედაც კი განიხილება სულიწმინდის ესე იგი მაგალითად ძის ღვთაებრიობა რაც განსხვავებულია მამის მიუხედავად იმისა რომ ჰიპოსტაზური პროცესი არის ის მარტივი არ უნდა განმარტებაში მაგალითად მამების განმარტებაში მაგრამ განსხვავებული იმისა რომ მამის თვისება არის მამობა და მისგან შობა იმიტომ რომ ეს არის საწყისი ყოველივისა საწყისი არა სობიდან არსობაში შემოყვანი ესე კი არა რაღაც დროში და რაღაც მაგრამ ჯამიერი ჩვენი გონებისათვის მცირე და მიუღწევა და ზოგიერთი მამანი ამაში ცდებიან და ერთგვარად აკნინებენ თავის თანხმიძეს არამედ აი ამ სამყაროში შემოყვანი რომ ერთი სწორედ საწყისიდან და არა ორიდან არის ღვთაება არამედ ერთი წრე და მეორე სწორედ ის არის რომ ძის თვისება შემოხატვა არის შობადობა განმასხვავებელი სწორედ მამის მიმართებაში და ასევე სულიწმინდისა ანუ რომ სულიწმინდა განსხვავებულია როგორც მამისგან ისე ძისგან ანუ ის არის გამომავლობა მაგრამ ამის გაშინაარსება ჩვენ გონებას არ ძაბობს იმიტომ რომ მამები ამბობენ ეს მხოლოდ მათმა იციან როგორც ხდება გინდა ძის შობადობა იმიტომ რომ ეს არ არის კაცური გონებით დასანახი და ვერ გაიგებ იმიტომ რომ ეს ვიცით რომ მამები ასე გამომავლობენ აქ არის განსხვავება თვისებათა მიხედვით ამიტომ სწორედ წამშიც ნახეთ წამში ჯერ განიხილება მამა მერე მოდის უკვე ძის და ძეს ნახე სადაც სიტყვა არის მაგალითად ერთ არსი ზოგიერთებულს და ზოგი თანაარსი მე მაგალითად თანაარსი წავს იმიტომ რომ რასაც ხედავ იმას რომ ნახე იმის წინ წერია სიტყვა შობილი და არა ქმნილი შობილობა ესა განმასხვავებელი თვისება მამისა და ძის ურთიერთობისა გამიგეთ ამიტომ სიტყვა შობილობას აუცილებლად უნდა მოყვებოდა და მოყვება კიდევაც სიტყვა არაერთ არსი არამედ თანაარსი იმიტომ რომ აქ რო ყოფილიყო ღმერთი რომ ვამტკიცებთ იმიტომ რომ ღმერთი წერია ღმერთი ღვთისაგან და ერთი უფალი იესო ქრისტე ძე ღვთისა მხოლოდ შობილი მამისაგან შობილი უწიროს ხოლმე არაო რო ღმერთი რო არის უკვე ქრისტე ამ ზედა მუხლებში წერია კაცო მაგრამ მე უკვე რომ მისი თვისება
რომ გამომჟღავდეს დედამიწაზე როგორ მოვიდა ეს ღმერთი რომ ეს ღმერთი მოვიდა შობილობის სახით იმიტომ რომ შობილობასაც განსხვავება აქვს ერთი არის მარაჯამიერი რომელიც დროში არ განიხილება ეს ღვთაებრივი ბუნების დამახასიათებლად ვიზება ხოლო მეორე შობილობა განიხილება დროში ჟამისმიერი როგორც კაცისა გამიგე დროში დამტო დროის და მიხედვით ვამბობ ჩვენ ქრისტიანები რომ აქ არის დამცრობა რო იყოდო რომ არ იყო ქრისტე როგორც კაცი და არა ღვთაებაზე საუბარი ხო და ამიტომ აი ეს ძირითადი პროცესი იქნა განხილული და სწორედ აი ამ პირველ მსოფლიო კრებაზე ყველაზე დიდად სამოწეული ყველა სიტყვასა მიმართებაში იქნა სიტყვა თანაარსი ჰომეოსიოს მიღებული და რომელზედაც ხელი იქნა მოწერილი ყველა მამებისა და განსაკუთრებით ბეჭედ დასმულად კონსტანტინე დიდისა და მესამე წევრიც კი როცა განიხილება სული წმინდაც ნახე სული წმინდაც კი თანაარსობაში განიხილება თანამყოფადობა მამისა და ძის მიმართებაში როგორც იოანე ღვთისმეტყველი რას ამბობს როცა სიტყვა ღვთისაზე ამბობს ნახე თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა ცალკე კი არ მოგვიზეგ რაღაც გამოხატა აუ მე რას ამბობს და სიტყვა იგი იყო ღვთისათანა და ღმერთი იყო სიტყვა ესე თანაარსობა იქაც გეუბნები ძალიან ბევრი ადგილი სადაც მე მამისათანა ვარ მამაიც შემთანა არის ხო და ამიტომ ძირითადი ახლა მე ამაზე მქონდა თქვენთან მეადრე წამსი მე მახსოვს უცად ირმამ დამისვა კითხვა და მეორე ქეთეორმა დამისვა სხვა დროსაც ხოლმე მე ასე მახსოვს და ამიტომაც აჩვენებთ რომ ეს პროცესები რატომღაც ზოგიერთებს რომელსაც მე ასე შევხედე ენათ მეცნიერებს პერიოდულებს როგორც მიაჩნიათ რომ ერთ არსი და იგივეობა მაინც რატომღაც მე მაგალითად ვერ დავინახე ვერსი წმინდა მამათა ძირითადად წერილში ხო ახლა ხდება ეს არის რამოდენიმე ათწლეულის პროცესში. თქვენ რო ნახოთ, რამოდენიმე ათწლეულის წინ გამოცემებში ვერსად ვერ ნახავ სიტყვას ერთს. იმიტომ რომ გინდა ჩვენ ძველ ჟამნებში, შანგულანში, კონდაკებში რომელი კიგიც არ უნდა ნახოთ. ვერსად ვერ ნახავ. აი რო ნახოთ, ჩვენ მაგალითად ძალიან დაგვაინტერესდა ახლა ჩვენთან როგორია, იცი როგორც დააპატიმრენ სამდულოება იყო კომუნისტებს, რომ ასე დააპატიმრენ წმინდა ლიტერატურა. ეს ძალიან ბევრი ამზადება იწვევს ძალიან ბევრი დოგმატური ლიტერატურა ხელშეუხებელია ჩვენთვის აქ. მაგრამ რომელიც მოახერხეთ აი შევედი ზუსტად მე დათოს უთხარი და მუზეუმში ჩვენთან აი მე ჩვენ მე საუკუნის მაგას ჟანგულარი მონახე და სადაც უნდა ნახო ყველა იმაში პირდაპირ წერია თანაარსი მამის ყველა დიწყებს მე მქონდა ზუსტად ასეთი ერთ-ერთი ადამიანი საუბარი რომელიც მითქეცებდა რომ ერთი და იგივურია ჯერ თუ ერთი და იგივურია როგორ განმიმარტა მე ჰიპოსტაზურად მამა და ძეს რომ ერთარსნი არიან მეთქე როგორ შეიძლება იმიტომ რომ ამისთვისება სხვა ძის სხვა იმ მომენტში დაიბრუნდა ვერ მითხრა და მე ვერ მომიტანა ესე წერილი გიორგი დაწმინდა ზუსტად იმაში თანაარსი ეწევა და მე რა ხდება ჩემო გაგო ეს თუ იგივურია რატომ შესვალეთ მეთქე შენ თუ იგივერად მიგაჩინე ერთარსი და თანაარსი ქანა წმინდა წერილებში წინაწყაროებში ყველგან არ ეწერა თანაარსი და თუ ერთი და იგივეა რატომ ამოიღე და შეცვალეთ იმიტომ რომ მამებმა ერთარსი არ მიიღენ იმ მიზნით რომ საბელიოსის მწვალებლობაზე წყალი არ დასხმულიყო თორემ ადამიანი რომელიც გონებაში ეს მწკიდო გეუბნები რომ მამა და ძე ერთარსია როგორც ღმერთი თავისთავად ეს ასია მაგრამ მაგ როგორც ღვთაებაზე თანახდება გაცემულია პასუხი და ტაქტოლოგია უკვე ანუ განმეორება სიტყვათა პროცესი წმინდა აი ამ მრწამში არ ხდება შემოხდა პირიქით მეორე სოფლიო კრება ახლა რა მოხდა პირველ სოფლიო კრებას რო განიხილეთ ძირითადად და სულიწმინდის პროცესი ბოლომდე არ გახდება და სულიწმინდა ერთი ესე სულიწმინდა და დამთავრდა მეორე სოფლიო კრებაზე იქნება მთლიანად დახვეწილი და სული სახით მოცემული ამ წამს იმიტომ რომ ეს იგი პირველი არის შობელი წამსის აი სოფლიო კრება ხოლო მეორე სოფლიო კრება მოხდა სული სახით და რამოდენიმე ადგილები სადაც იგივური ჩანდა მამებმა ამოიღე
არამედ თუ დაამტკიცე რომ ეს და ეს ერთი და იგივეა. და ამიტომ შენ როცა მეუბნები მე რომ სიტყვა ერთ არსი და მეც გეთანხმები კი ბატონო მითითება მამისა და ძის მიმართებაში როგორც ღმერთისა, მაშინ ჩვენ რო თავში გვიწერია ქრისტეს რომ ღმერთი ჭეშმარიტ, თვისაგან ჭეშმარიტსა. მაშინ რატო უნდა გავიმეორო მე ისევე ეს პროცესი ერთ არსის სახით აქ რაც მისაჭიროა. და მაშინ ეს ყოფილიყო ზუსტად ერთ არსი აქ მაშინ მამები ამოიღებდნენ მას, იმიტომ ერთი და იგივე იგი ან გამოიღებდნენ ან არ გამოიღებდნენ. მაგრამ არაფერ შემთხვევაში ეგ ეს არა ერთ არსი, არამედ თანაარსი იყო და თანაარსობა თვისებათა მიხედვითაა განმარტებული. გამიგეთ რაზე საუბარი. და ამიტომ აი ამ ყველაზე დიდი და მთავარი და აუცილებლობა არავით არ იგივურობა. იმიტომ რომ იმას სხვა კონტექსტი, ამას რა იგი არ შეიძლება იხმარო იქ, სადაც მაგალითად იხმართ თანაარსს, სადაც თანაარსზე შეიძლება იქ არ შეიძლება ერთ არსი იხმარო. როგორ შემიძლია მე ვთქვა მაგალითად, როდესაც რასელის და როდესაც დაუშვათ იქ რომ არიოზელი იყო, ხო? მე ვესაუბრები ცალკე იესო ქრისტე, როგორც მამა არის ღმერთი, ისე იესო ქრისტეც. ან სულიწმინდაც ღმერთზე ღვთაებრივ იმაზეა საუბარი. და ვთქვა მე თანაარსობი. შეიძლება, იმიტომ რომ ეს მაშინ რა ცალ-ცალკე ორი ღმერთს ღებულობთ, რომელსაც არ სჭირდება ესე იგი რა ეს წარმოუდგენელი რაღაცა. იმიტომ რომ მამა, ძე და სულიწმინდა ორი და სამი ღმერთი კი არა ჩნდება. ერთია ღმერთი. და ეს ღმერთი ერთი და იგივეა. მისი ძალით, ძლიერებით, სიდიდით, გარშემოუწერლობით, სიყვარულით, სისავსით, ყველაფერით, მაგრამ თვისებათა მიხედვითაა განსხვავებული. და ამიტომ ამ თვისებას როცა ვეხებით და როცა პირები განიხილება, იმიტომ რომ მამის პირი სხვა და ძისა სხვა და სულიწმინდისა სხვა. და ამიტომ სწორედ წამში პირები განიხილება, თვისებები განიხილება. ამიტომ ზუსტად სიტყვა არა ერთი არსი, არამედ თანაარსი არის და ეს არის დოგმატურად სწორი და მისაღები. ხოდა ამიტომ არის სწორედ სოფლიო კრების ყველაზე დიდი ბეჭედი ესა ყველაზე დიდი სიძლიერე რაც ეშმაკს ეგონა რომ ამით თუნდაც ავნობდა ეკლესიას არიოზისა და საბელიოსის ხელით პირიქით მოხდა შეძინა იმ დიდი სივრცისა რომ ჩვენ მოგვეცა დედა ეკლესიას ის დიდი ხერხემალი რასაც ეწოდა მრწამსი და ასე ასო ქრისტიანს რო კითხები შეხარ ქრისტიანი ვარ აბა რა წამს და აი ეს მრწამსი არის ჩვენი სიმბოლო მართლმადიდებელთა მოგამიგე კი მამებსაც უწერია თავისებურად მრწამსი მაგრამ მაქსიმიამ სარებელსაც არის სხვადასხვა ისაც უწერია სადაც ზუსტად მაქსიმეს ეხება მრწამსის იმხარებს მამისაცის მიმართებაში თან არს იქაც წეს გადაშალეთ და ნახავთ საქართველოს 64 და თავში პირდაპირ უწერიათ მაქსიმეს ავსარებელსეული მრწამსი და უწერია სიტყვასიტყვით თან არს მამისა გიორგი თაწმიდელის ნახეთ და ზოგიერთ მე შემოვხდით თუნდაც რომ ზოგი ასეთ არა კიდო გეუბნებით შემოხდა თვითონ ბევრი ენათ მეცნიერთა ნაშრომები რო წავიკითხე მე კიდე ცოდნია რომ მაგრამ თვითონ ვერ ექცევია უნდათ გაიგივო მაგრამ წმინდა წერილები და მიღებულობა თვითონ არ ესმით არ აიმართება თავიცი და თვითონ შევხვდები შენ გაგეცინება იქ ისევე მოტანილი წმინდა მამა იმიტომ რომ გესავ ხელყოფა რო შეეხო წმინდა ლიტერატურა შენ გაგეტილია შევდახშული ეს პროცესები ამე გრიგორ ღვთისმეტყველზე ნაშრომს ვერ ნახავ ქართულ ენაზე რომ იმით ისარგებლო ესეთი რთული პროცესია ჩვენთან ხო და ამიტომ არის რომ იქაც კონკრეტულად მოგახსოვს რომ აი რა ვთქვი ახლა მე რომ თურმე ათანასე ალექსანდრეს უნდა მიიღე, მაგრამ მამებმა არ მიიღენ, იმიტომ რომ ელანდებოდათ, კი არ ელანდებოდათ, რომ ერთ არსობას პირებში, ანუ ერთი და იგივურობას, ათქლებას, გაიგივებას ერთმანეთში, სწორედ საბელიოსური სწავლებლობა და ამიტომ ოქროს შუალედი სწორედ არის სიტყვა თანაარსი, არც არიოზისკენ არც საბელიოსისკენ, არამედ საუფლო ქრისტესკენ. სიტყვა არის თანაარსი, რომელიც არის ნამდვილად მისაღები და მე წამს ამას, რომ დადგება დრო ქართული ეკლესიის ძირითადი წყაროები ამას გავუბრუნდებით, იმიტომ რომ რეალურად ჭეშმარიტება აქ არავითარ შემთხვევაში გაიგებება მათი არ შეიძლება. მეთმა შეგეწიო დღეს კიდევ ჩვენი დიდი პირველი მეფე დედოფლის ნანას მირიანის და ნანას სენების ძერის
ეგეციოს მათლუმალდელი იმიტომ რომ ესენი არის ღვთისგან გამორჩეული როგორც კონსტანტინე დიდი და ელენე დედოფალი იყო მთელი არა მარტო ბიზანტიისათვის არამედ მთელი სამყაროსთვის პირველი ქრისტიანი მეფე ასეა ჩვენსაც რომ მეფემ ესე იგი ნანა დედოფალმა ღვთის განგებით წმინდა ნინოს დახმარებით სწორედ მისი დიდი ლოცვით იმიტომ რომ წმინდა ნინო ეშვედვის ძალიან დიდი მოციქული ბრძანდება სწორედ ბრძანდებიან პირველი მოციქულები ერთი თანანე რაღაცა იყო ერთი ნახევრად ქართველი ირიანი და ნანა კიდო კაბადოკიელი იმიტომ რომ მირიან მეფე იყო მოწეული სიძე ეს ჩვენი ქართული დედოფალი უცებ არ დაიცვალა და მეორე ცოლი იყო ნანა დედოფალი რომელიც კაბადოკიიდან იქნა ეს შერთული და კაბადოკია აქაც ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ კაბადოკიაში ცხოვრობდნენ ქართველთა ტომები და ეს ამ უბრალოდ არ ხდებოდა მე ჩვენ ვიცით მაგალითად რომ ტაუკლარჯეთი და ეს პროცესი მთლიანად ქართული ტომები არა მარტო ეს არამედ სწორედ კაბადოკიაშიდაც ცხოვრობდნენ ქართულთა ტომები და სწორედ კაბადოკიელი ბრძანდება წმინდა ნინოც კაბადოკიელი ბრძანდება წმინდა გიორგიც კაბადოკიელი ბრძანდება ბასილ დიდიც და ეს რაღაც ქართული სულთანაც ეს წმინდანები ძალიან ახლოს დგას მე თვითონ დავწვეთ რომ გაგახარო და ამე შეგიძლია მოვარაოთ რა პროჩე ხო თომას მოსაჩეს ძუნეს საეკლესიო და რატომ ეკლესიას აკადემიაც ჩემო საყვარელო ჩვენ მადლობა ღმერთს კიდო ღმერთმა ჩვენი ცოდვათა გამოთხრათ არ დაეშვა რომ ეს წმინდა ლიტერატურა რომ გამხდარიყო და მუზეუმში მაინც იქნა მეორე წმინდა წყაროები შემონახული და მეორე არა მარტო ეს არამედ დღეს მუზეუმში ბრძანდება ჩვენი დიდი სიწმინდეები რასაც ქვია ანჩის ხატი არის ხახულის ხატი ძალიან ბევრი სიწმინდეები უგამე გელათის კარების ხატი პალიასუმის ღვთისმშობელი რატოა და ჩვენ დავაბრალებთ ჩვენი ცოდვათა გამო ესეთი ჩვენი ცოდვათა გამო როცა ჩვენ გამოსტორდებით ხატს ვინ დააპატიმრებს ვინ ზალობს ეს მაგრამ ჩვენი ცოდვათა გამო ხდება ის აქ არ უნდა ვაბრალოთ ჩვენ ამ თავრობის ბრალი ვერს თუ უნდა ან გაუხსნის ტვინს და თუ არ გაიხსნება ტვინი მეტის მომრები გქონდეს ეს ყველაფერი ხდება ჩვენი ცოდვების გამო როგორც ელენე არევინი არ გიშლის მაგალითად შეცვლას მაგრამ მაგი კი არა საუბარი მე მქონდა ერთხელ ჩვენ როდესაც ფული რა შუაში მომისვით გეტყვით ახლა აიღო შემთხვევა ჩვენ მაგალითად რამოდენიმეჯერ გამოგზავნა პალიასუმის ღვთისმშობელი ჩვენთან და მე ესე მოხდა რამოდენიმე და ატეხე ვითომდა და დაგიჭერთ ვითომდაც მე და იყო რამოდენიმე და როცა თუ არ მოვიდა ამე გამეცინა მე მივედი მუზეუმის მოსულ რომელი დემოკრატიას მithadagებთ მეთქეს ბიჭო მეზობელს რომ სახს გაუჩნდეს ცეცხლი ხო და უცბად მეორე მეზობელმა ვითომდაც დახმარების მიზეზს შევარდეს იმაში გამოვიტანოს ეს ძვირფასეულობა ყველაზე ძვირფასეულობა რაც აქვს მის ოჯახში ვითომ გადაარჩენოს არადა თვითონ ამერმა წაუგდეთ ცეცხლი იმერმა წაუგდეთ ცეცხლი და მე შენ რო ააშენე სახლი კარი ყველაფერი და უთხრა რომ დამიბრუნე ჩემი და ვერ დაგიბრუნე იმიტომ რომ შენ გააფუჭებ ამაზე არ იცი ამის მოვლა პატონი ჯვარ გაგიცინება შედალოცი რომ ეს არის სიწმინდე ეს არ არის რაღაც ნივთერის სახე რაღაცა რომ მიეცის მაგას რაღაც ეს ძეგლი და რამე კი არა როცა ამგესეთ ეს არის სიწმინდე ეს ცოცხალი არსება ეს არის ის რომელიც გვიფარავს ჩვენ ხო და ასეთი მაპატიეთ გაყინული აზროვნება აქვს ადამიანს თან ვითომ დემოკრატიას და ჰუმანურობას და ეკლესიას ასე გვიჭხირკიდებენ აქედან იქიდან და დაგზევენ რატო ეს ისე რატო და შედალოცი რომ შენ დღესო კანონში ქურდის ხელის დამცლეს და ამ იმას ისევე მის თანაზიარობაში უდრი შენ ისევე იმ კომუნისტების ნაშიერი არა ხარ რომელმა დედა ეკლესია ანგრია და გაგძარცვა და რათაც რა ანკლიმატები მიგვიყვანა ჩვენ და საგვარდო ესეც მინდა და მუზეუმში კიდევ ღვთის განგებით ვარ ამგეს
მუზეუმშიდაც არ უნდა შეეტანა და იქაც ღვთისმსახური ხალხი გამოჩნდნენ, რომელსაც ღვთის განგებით უთხრა რომ ნუ დავწვა, ნუ გავანადგო, როგორც მუზეუმ სახე მიუცე და ამით შეჩერდა ეს პროცესი. ბოლომდე არ გავწირა მე. და შენ ეუბნები დღეს, რომ ხო აშენდა სამება. სადაც შეიძლება დიდი სიწმინდეები ზოგადად უწმინდეს სპეციალურად გააკეთა კუდიზმი, აი საცავი რო მიბრძანეს ეს ხალხი. არ უნდა ეს. ისევ თუნდაც ჩვენთანაც აი ბაგრატია ხო შეიძლება დაბრუნდეს ყველა არ უნდა ეს. რატო? იმიტომ რომ მათი ნაშიერი არიან ზოგიერთები, რომელიც კიდევ ოჭავი და ჩვენ წინფელა ძალა არ აქვს ლოცვის რომ მეთმა ინებო ჩვენთან მოსვლა. თქვენ კი არა ამირჩიეთ მე ვარ, არამედ მე აგირჩიეთ თქვენ. ღმერთი არის რომ იმან უნდა ინებოს მოსვლა ჩვენთან. რატო იყო დედამატრონო ნახერაწერია რომ ამდენი ეკლესიები გრევა დაიშვა, იმიტომ დაიშვა ცოდვათა გამო. და თუ ეკლესიათან გრევა და ეს ყველაფერი ცოდვათა გამო დაიშვა. მაშინ თქვენ რა გონიათ შემოხარ, რატო შენდება ამდენი ეკლესია? იმიტომ რომ ვიღვიძებთ, იმიტომ რომ გვესმის ანიბანებო, იმიტომ რომ დღეს აი გუშეტილა ხომ მე ვიყავ ნიკოლოზობას თბილისში ნათლობაზე. გულის კარი გაგეღება, რომ ქართული ადამიანები მასიურად ცდილობენ შვილები იყოლიონ იმის გამო. ხო, ესეც იყო კი ღვთის გამო უნდა ხარ, მაგრამ ღვთის გამო ესეც რომ პატრიარქი უყვარს. ეს პატრიარქი კი არა, შენ რომ პატრიარქი იყვარს, მაშინ შენ იყვარს მეთი. ხო და უნდა გენახა რა ჟრიამული იყო, რა სიხარული იყო ის. და ამიტომ როცა ადამიანები ნელინა გამოსორდებით, ეს პროცესები და თუ არ ამიტომ ზოგიერთი მამანი პირდაპირ უნახო ეკლესიის ზოგიერთ პროცესებში ეს კი არა ზოგიერთ პრობლემები. აი სამებაში ნაკლებობას ეპიტაპირ ვარამბობი, მაგრამ მაინც რაღაცა მიზეზზე გამო დიდია მამაც ეზე და სული წმინდასი. რა შეიძლება სამებაში ერთარსება კაცო. აქ უკვე ერთარსება უნდა და სხვა იმიტომ რომ თაიბას ეხება. როგორ თქვა შენ მეტი ნაკლობა იქ. არავითარ შემთხვევაში. ამიტომ მარიან ის ეძალ რომელსაც უნდა რომ თავის სასწავლო თავის რაღაცები. ეს კი არა გული გეტყინება. ლათინური აზროვნება უნდა დღეს ეკლესიას მოახვერო. ერის ადამიანს რომ მოუწოდოდა დღეს წმინდანები, მაგალითად, ხოხედა მამა გაბრიელის გასამოს. ზოგიერთიო ადამიანს წვერზე უკითხავს, უნდა გქონდეს უკაც წვერი თუ არა, მამა გაბრიელი დაუწერია. ადამიანს რომელსაც უკაც წვერი არ ამოდესო, ახლა რანე გაუმართლ ბუნებას გამოგვიწევს და გვაჩვენებს. სტირისო ამაზე, რომ წვერი რო არა აქვს. დაუგვრით ახლა თქვენ ხოსა როცა ადამიანი კაცი როგორ განეცი შინაგანი როგორ ტკივილია მას რო უთხრა შეეხოსაო. ესე იგი ამაზე მეტი შეურაცხყოფა კაცზე არ არსებობს. და როცა პირიქით კაცი მერთი ანიჭებს უკვე დავუშვათ წვერს და შეუძლია რუაში ატაროს. არ ატარებს. რატო? იმიტომ რომ გაუმართლებული ბუნების შედეგია ეს. და ეს ერის ადამიანზე ამბობს, იქ მამოდა, ერის ადამიანს გერა, ლათინურ სულ სამფლოდაში და გუშინდიდები, ზოგადად გული მეტკინა კაცო. ერის კაცი დიდ შედარებით წვერი, საერთოდ ეს ტენდენცია ეს ლათინური სულისკვეთების შემოტანა უნდათ. ყველას სხვადასხვა დიასპორები, სხვადასხვა გენები ქართულ გენს. და ქართული გენის თავი კოდირება არის მართლმადიდებლობა. და თუკი შესამოსელზე წერია თუკი შესამოსელი რომ დერი შოუმოსავი მამები ამბობენ რომ დაინახო იმაში რა ქვია ქალაქში სადმე უსიარული კურთხევაც არ აიღო მისგან აი მამები ამ ათონები მამები ამას უყურს და წერია რომ 95 წელს მე მახსოვს კრება რო განიმართა იქ იყო ეს საკითხი დასმული და იქ ერთკვიანი განყენება უზიარობისგან საჯილად იყო შეტანილი კანონში მოგდელი რომელიც შესამოსელს გალის დადის ქუჩაში ამაზე მეტი შესამოსელი ის არის მეთმა გიბუძა წვერი და განვასწორო შენ ქალზე კაცისაგან, მაგრამ საიდან მოდის სულისკვეთება? ლათინური აზროვნება ეს, ლათინური დაკვეთა ეს. გამიგეთ? ამიტომ შემოხარო რომ ნახოთ თქვენ ბიზანტიის დაცემის პროცესები, რა როლი ითამაშა ლათინებმა, რა სიციბიერი ითამაშა ლათინებმა, რა ათასი სიხარული განიცადა, როდესაც ბიზანტია დაეცა. ასეთი შემოტევებია დღეს ჩვენ საქართველოს. ასეთი შემოტევა ქონდა რუსეთსაც, ასეთი შემოტევა რუსეთი ღმერთმა დაიფარა, თუ არა ეს აგორებული ქვა რომელიც ქონდა რუსეთს პეტრე დიდიდან და ზოგიერთებისგან ნაპოლეონის შემოსევამ ჭკუაზე მოიყვანა ღმერთმა ის ნაპოლეონი საწკეპლად გადააქცია მათთვის. თუ არა კაცი უკვე კაც არ გავდა და მაბადეოს მეთვი აი რა ფუტურისტები გახდა თლიანად. აი ევროპული სულისკვეთება შემოიტანა ნაკაცი. და
გადაშალეთ თქვენ და აი მოგახსოვთ ჩვენ ინტერნეტშიდაც იყო ეს დადებული. სერბეთს რა დაატეხა. ხო, რა ათინებდა. ფაშისტებსაც უგდათ ეს. ამიტომ უნდა ვერ აი აურბოდეთ, უნდა ვერიდებოდეთ, ვით არც ამ გელს აი მეამბობენ სწორედ იმ არა მართლმადიდებლობის მეთებებს, რომელიც ჩვენთან უნდა შემოიტანონ და გარყვნან ადამიანი აი ამ პროცესს. ხო ცუდია მაგალითად შემოხატა. მაგალითად ადამიანი ხორცელად რო გაიღო, ის არაფერი არაა ამას, იმიტომ რომ ხორცელად მეძავი კაცი თუ ვინმე შეინამს და ბოლოს მიყვდეს, იმიტომ რომ ის ხორცელი თავის სიგლახაკეს ხედავს, მაგრამ სულიერი გაახსნა გაუბედურება ესა ყველაზე მეტი დიდი საშიში არა ჩვენი პიროვნებისა, არამედ უშუალოდ დედა ეკლესიის მიმართებაში. ამიტომ აი ამას უნდა გაურბოდით ჩვენ და აგერა მოძღვარსო, ხო და რას უნდა მე ჩემსაც აბა შეუმოსავს უთხევად საუნა მიცოდა მდელს რომელსაც არ გიხმიარო ფარისკოს პიროვნულ საქმეებს მიხედვით. შეხედულობის მიხედვითაც კი სწვენიათ წვერთა ტარება ასეთ ადამიანს უნდა გავუყუროთ. თმათან შეკრა ჩვენ კი ბატონო. თმათან შეკრა შეუძლია მდელს თმები შეჭრილიც ქონდეს და გძელი გაშვები. მოგამიგე ერის კაცარს აქვს უფლება რომ ცერტფინიანტი არის. მოგამიგე სასურველ დაში აქვს უფლება თმათა შეკვეცისა და გძელთმიანებისა, მაგრამ წვერთა შეკვეცა არც ერთ კანონში არ წამიკითხავს და არ მომისმენ. პირიქით. გამიგეთ ეს ჩვენი დიდი საშიში პროცესები, რაც მე მაგალითად მაპადუს მეთოდა ლათინურ სულისკვეთებას უნდა ხედავ რატომაც ამაში. ამაში კითხები ხმარობთ. კარგია, მე თმა დავსვი